გამარჯობა. მე ვარ გიგა ხოსიტაშვილი, იგია სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური წერის ცენტრის მასწავლებელი. დღეს მინდა ვისაუბრო შერეული სწავლების მეთოდზე, იმიტომ რომ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მქონდა შესაძლებლობა დავსწრებოდი ტრენინგს გასულ წელს და მინდა რომ ეს გამოცდილება თქვენს გაგიზიაროთ. შერეული სწავლების მეთოდი არ არის ახალი, რომელიც გამოიყენება სწავლების ნებისმიერ საფეხურზე. უკვე წლების განმავლობაში ეს მეთოდი ამ მეთოდს აქტიურად იყენებენ. უბრალოდ მინდა რომ კიდევ ერთხელ განმარტო, რას ნიშნავს ეს მეთოდი, ხო? ანუ შერეული სწავლების დროს საუდიტორიო შეხვედრების პარალელურად ხორციელდება, გამოიყენება ელექტრონული რესურსები, რომელიც სტუდენტებს სმენელებს აძლევს შესაძლებლობას, რომ კურსის მასალებზე ქონდეთ ცდომა აუდიტორიის მიღმა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კურს შეიძლება სტუდენტს არ ქონდეს დრო რო ლექციას დაესწროს, შეიძლება რაღაცა სხვა პრობლემა ქონდეს, მუშაობდეს ასე შემდეგ. და მიუხედავად იმისა, ის დაესწრება თუ არა საუდიტორიო მეცადინეობას, ასე ვთქვათ, მისთვის ყოველთვის ხელმისაწვდომი არის სასწავლო რესურსები. თუმცა სასწავლო რესურსების გარდა ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ სტუდენტისა და პროფესორის ან ლექტორის ასე ვთქვათ, კომუნიკაცია არ თავდება აუდიტორიაში და ის აუდიტორიის ლექციის დასრულების შემდეგ შესაძლებელია, რომ გაგრძელდეს აუდიტორიის მიღმაც, ასე ვთქვათ, ხო, ვიდრე შემდეგი კვირა დადგება და შემდეგ ლექციას ჩაატარებს პროფესორი, მანამ აი ამ პერიოდშიც, ვთქვათ, ეს ელექტრონული რესურსები შესაძლებლობას იძლევა, რომ ეს კავშირი იქნება თმა არ გაწყდეს. ძალიან მოკლედ მინდა ვისაუბრო სტუდენტისთვის, რატო შეიძლება იყოს ეს პროცესი სასარგებლო. პირველი, იმიტომ რომ მას ამ შესაძლებლობა ეძლევა, რომ რესურსებზე ქონდეს ხელმისაწვდომობა, ან რესურსებში ჩვენ გულისხმობთ სასწავლო მასალებზე. მეორე, მას შეუძლია დასვას კითხვები და მიიღოს პასუხები აი ამ მთელი ამ ერთი კვირის განმავლობაში, ვიდრე ვთქვათ მეორე ლექცია, მომდენო ლექცია ჩატარდება და ეს რაღაცა კავშირი არ გაწყდეს. და ასევე მნიშვნელოვანია სტუდენტის როლი, როგორ იცვლება, ხო? ანუ სტუდენტი, თქვათ, თუ ტრადიციული სწავლების დროს არის ადამიანი, რომელიც, თქვათ, პასიურად მოიხმარს ამ რაღაცა ცოდნას, ასე ვთქვათ, პასიურად იღებს ისმენს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში სტუდენტ შესაძლებლობა ექნება, რომ თვითონ ჩაერთოს ამ ცოდნის შექმნის პროცესში და ამას აკეთებს სხვადასხვა, თქვათ, აქტივობებში მონაწილეობის მიღების გზით. ძალიან ისეთი ზედაპირული რო არ გამოვიდეს ჩემი ეს შეხვედრა, ასე ვთქვათ, მე მინდა კონკრეტულად გესაუბროთ კონკრეტულ პროგრამებზე, რომელიც ამ პირობებში ჩვენ დაგვეხმარება, რომ ელექტრონული სწავლება წარმართოთ, ასე ვთქვათ, შერეული სწავლების მოდელით, ხო? ანუ შერეული სწავლება, როგორც თავიდანვე განმარტე, ნიშნავს, რომ საუდიტორიო მეცადინეობის პარალელურად იქნება აუცილებლად გამოიყენება სხვადასხვა, ვთქვათ, ტექნოლოგიური საშუალებები. ამ ვითარებაში ჩვენ საუდიტორიო მეცადინეობას ვერ ვატარებთ, თუმცა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ სხვა საშუალებები, რომ ეს პირისპირ შეხვედრები შედგეს სტუდენტსა და პროფესორს შორის. ამ აქტივობებს ისე ზოგადი კლასიფიკაციის მიხედვით შეიძლება ვუწოდოთ სინქრონული და ასინქრონული აქტივობები. სინქრონული არის იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ერთდროულად თანადროულად ხდება ლექტორებისა და პროფესორების ჩართვა. ასინქრონული აქტივობა, როდესაც თქვათ ეს დროში შემჭიდროებული არ არის, რა თქმა უნდა, მას აქვს ვადები, როცა სტუდენტ შეუძლია რომ ეს აქტივობა გააკეთოს, მაგრამ ესე მკაცრად განსაზღვრული არ არის, ხო? აი მოდით ახლა მე გაგიზიარებთ ჩემს ეკრანს, იმისთვის რომ თქვენ ნახოთ, იმისთვის რომ განახოთ, თქვათ, რომელ პროგრამებში არის საუბარი. პირველი, რაც შერეული სწავლების დროს, ასე ვთქვათ, გამოიყენება, ეს არის ელექტრონული სწავლების პორტალი. ელექტრონული სწავლების პორტალი შეიძლება იყოს სხვადასხვა, არ აქვს ამას გარემწყვეტი მნიშვნელობა, რომელს გამოიყენებთ. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე დიდი პრაქტიკა, ან ბევრი წლის პრაქტიკა არსებობს, მაგალითად მუდლის გამოყენების. მუდლი არის ეს ღია ცდომის, ასე ვთქვათ, ღია კოდის ფუნქციის მატარებელი პროგრამა, რომელიც შეუძლია ყველას გამოიყენოს. ახლა მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრი უნივერსიტეტი გამოიყენებს, არა მხოლოდ უნივერსიტეტი, არამედ სკოლები. და რა არის ამ შემთხვევაში, ან ვისი გაკეთება შეგვიძლია მუდლში, ხო? ამით რა დავიწყოთ. მუდლში ჩვეულებრივი პრინციპი არის ძალიან მარტივი, ანუ შეიძლება ლექტორმა გააკეთოს კურსი, ამ კურსის ფარგლებში მოიწვიოს მისი სტუდენტები და შემდეგ უკვე
წარმართოს მთელი სემესტრის საქმიანობა აი ამ კურსში, თქვათ სილაბუსის მიხედვით, რაც აქვს გაწერილი, ხო? ანუ ნახეთ, მე განახეთ ერთ კურს, რომელსაც ამ სემესტრში ვასწავლი და ამ კურსის ფარგლებში მაგალითად ჩემი სტუდენტებს ვთხოვე, რომ შემოსულიყვნენ, ანუ გაწევრიანდნენ ჩემს კურსში და შესაბამისად მთელს სასწავლო რესურსებს და ასევე აქტივობებს ჩვენ გავაკეთებთ ამ კურსში ერთად. შეიძლება ახლა გაგიშლით კითხვა, რომ თქვათ რა დავალებების გაკეთება შეგვიძლია მუდმივ გამოყენებით, ამაზე ძალიან მოკლედ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა სიახლე, კიდე ერთხელ ვამბობ, ან დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგან ისედაც იყენებს ამას, გარკვეული ცოდნაც არსებობს წარმატებული პრაქტიკაც ჩვენს უნივერსიტეტში, როდესაც პროფესორები აქტიურად იყენებენ ამ პლატფორმებს, მაგრამ მაინც აღვნიშნავ რამდენიმე ასე ვთქვათ აქტივობას, რომელიც ყველაზე ხშირად გამოიყენება. პირველი ეს არის ფაილების, ასე ვთქვათ, სასწავლო მასალების ატვირთვა, ხო? ან მუდმივ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენ სტუდენტებს ავუტვირთოთ სასწავლო მასალები და ეს სასწავლო მასალები შეიძლება იყოს ჩვეულებრივ წასაკითხი, ვთქვათ, სტატიები, წიგნიდან რაღაც მონაკვეთები, ან შეიძლება იყოს ვიდეო ლექციები და ასე შემდეგ, ხო? ნებისმიერი ტიპის ფაილი შეიძლება იყოს ეს. გარდა ამისა, ხო, რაც შეეხება დავალებებს, დავალებებში მნიშვნელოვანია პირველი გამოყოფდი ფორუმს, აი მაგალითად, ხო? ანუ ლექტორს შესაძლებლობა აქვს, რომ გააკეთოს ფორუმი და სტუდენტებს თხოვოს, ნახეთ, ფორუმი და სტუდენტებს თხოვოს, რომ რაღაცა კონკრეტული დავალება მისცეს, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე თხოვოს, რომ უპასუხოს ამ კითხვებს და შემდეგ უკვე სტუდენტები პასუხობენ ამ კითხვებს. ეს აქტივობა შეიძლება მოვიაზროთ როგორც ერთ-ერთ, ვთქვათ, ჩამნაცვლებელ აქტივობად კლასში, საკლასო ოთახში აქტიურობისა, ხო? ანუ თუ ვინმე გვაქვს აქტივობის ქულა სილაბუსში გაწერილი, შეიძლება რომ ეს აქტივობა გამოგვადგეს. თუმცა ფორუმის გარდა ასევე შესაძლებელია, რომ უთში ჩვენ დავაკეთოთ დავალების, ასე ვთქვათ, მარტივი დავალება და დავალება გულისხმობს რას? როდესაც სტუდენტს თხოვთ, რომ მას მივცემ გარკვეულ ანუ პირობას, ინსტრუქციას, რა უნდა გააკეთოს, შეიძლება თხოვოთ, რომ სახლში დაწეროს რაღაცა ტექსტი და შემდეგ ის ატვირთოს, ხო? ესეც არის ერთ-ერთი შესაძლებლობა მუდმივ, როდესაც ლექტორს შეუძლია ჩაიბაროს დავალებები, დედლაინი იყოს მკაცრად განსაზღვრული, ასე ვთქვათ, და ასე აწარმოოს სტუდენტებთან კომუნიკაცია. გარდა ამისა, მუდმივ ასევე შესაძლებლობას იძლევა, შესაძლებლობას გაძლევთ, რომ შექმნათ ტესტი, თუ თქვათ ესეთ აქტივობას თქვენი სილაბუსი ითვალისწინებს და შეფასების მეთოდებში ეს გიწერიათ. ამ შემთხვევაში ეს ტესტი შეიძლება იყოს დახურული კითხვები, შეიძლება იყოს ღია კითხვები, შეიძლება იყოს შესაბამისობები, ამას თქვენი ირჩევთ და შესაბამისად შემდეგ უკვე ადგენთ ტესტს. სტუდენტების პერსპექტივიდან შემიძლია გითხრათ, რომ მე ჩემ სტუდენტებთან შეხება, როდესაც თქვენი ისინი აღნიშნავენ, რომ ძალიან მარტივია ამის, ასე ვთქვათ, გამოყენება და რაღაცა განსაკუთრებულ სირთულეს ამ მიმართულებით არ აწყდებიან. აქვე, რადგან მოდესაც საუბრობთ, მინდა რომ მეორე, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური გადაწყვეტა, რომელსაც გირჩევდით ამ პირობებში, ეს არის აი თუ თქვენ გეკნევათ ისეთი დავალება, სადაც სტუდენტს ეუბნებით, რომ ეს სახლში უნდა დაწეროს და შემდეგ ატვირთოს, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ აკადემიური კეთილი ინდისიერების პრინციპები და მაქსიმალურად უზრუნველყოთ მათი დაცვა. სწორედ ამ შემთხვევაში გამოგვადგება ჩვენ, ასე ვთქვათ, მსგავსების დეტექციის სისტემა, რომელსაც ილიას უნივერსიტეტი უკვე წლებია იყენებს, ეს არის Turnitin-ი და Moodle-ში, როდესაც დავალებას შევქმნით, ჩვენ შეგვიძლია ეს ფუნქცია გავუაქტიუროთ, რომ როდესაც სტუდენტი ატვირთავს დავალებას, მისი, ვთქვათ, ნაშრომი ან დავალება ავტომატურად მოხდება მისი შედარება ტექსტში შესაძლო პლაგიატის გამოსავლენად, ხო? აი ეს არის ეს Turnitin-ი, რომელსაც ილიას უნივერსიტეტი იყენებს. თქვენ ცალკე აქ რეგისტრაცია არ გჭირდებათ, თუ ვცანდებით პროფესორი ან თუ გაქვთ აქტიური კურსი, პირდაპირ ეს ფუნქცია თქვენთვის, ასე ვთქვათ, გააქტიურებულია Moodle-ში და იქ უკვე შეგიძლიათ ამის გააქტიურება. სტუდენტებისთვის სხვათაშორის მნიშვნელოვანია ამის გამოყენება, რადგან Turnitin-ის და ისე როგორც Moodle-ის აქტივობები შესაძლებლობას იძლევა, რომ თქვენ სტუდენტებს მისცეთ უკუკავშირი და ეს უკუკავშირი იყოს ინდივიდუალური და იყოს დროული.
ხო, ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც უკავშირის დროს მნიშვნელობას იძენს, რომ სტუდენტს შესაძლებლობა აქვს დავალების დაწერისთანავე, ან გამოცდის დაწერისთანავე, გაიგოს, ასე ვთქვათ, ლექტორისგან, სად დაუშვა შეცდომა, როგორ შეიძლება რომ შეცდომა გამოასწოროს, ან რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ შეცდომა გამოასწოროს და როგორ შეიძლება რომ გაუმჯობესოს ეს საკუთარი სწავლების პროცესი, ხო? ანუ ეს ორივე შესაძლებლობა ტექნოლოგიური გადაჭრა შესაძლებელს ქმნის, რომ პროფესორმა არამხოლოდ შეაფასოს და ჩაიბაროს ნაწერები, არამედ მისცეს, ასე ვთქვათ, უკავშირიც, ხო, სტუდენტებს და აუხსნას, ვთქვათ, რომელი კომპონენტის გაუმჯობესებას ურჩევდა და რა ნაწილში. კი ბატონო, ანუ ეს არის, ეს ძირითადად ჩვენ ვისაუბრეთ ასინქრონულ აქტივობებზე. ალბათ თქვენი კითხვა შეიძლება გაჩნდეს, რა შეიძლება სწავლებას, როცა ვამბობთ იქ აუცილებლად საჭიროა, თქვათ, ტრადიციულ პირობებში საჭირო იყო საუდიტორიო მეცადინეობები. საუდიტორიო მეცადინეობებისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ის ტექნოლოგიური გადაწყვეტა, რომელიც შესაძლებლობას მოგვცემს, რომ პარალელურ რეჟიმში, ანუ online რეჟიმში, ასე ვთქვათ, ჩავერთოთ სტუდენტებს. აქ მე შემოგთავაზებდი და გირჩევდით Zoom-ს, იმიტომ რომ Zoom-ის გამოყენება ყველაზე მარტივია. პრინციპში დარწმუნებული ვარ, თქვენმა უმრავლესობა მისადაც იცის, ვთქვათ, როგორ გამოიყენოს ეს Zoom, იმიტომ რომ აქამდეც პოპულარული იყო და აი ამ ახალი კორონავირუსის გავრცელების შემდეგ უკვე თითქმის ყველამ გაიგო Zoom-ის გამოყენების შესახებ. Zoom-ის უპირატესობა რა არის? ის შესაძლებლობას გაძლევთ, რომ თქვენი ლექცია წარმართოთ ონლაინ რეჟიმში, ასე ვთქვათ, და სტუდენტებიც ჩართოთ ამ ვიდეო ლექციების მსვლელობის დროს, ხო? ანუ ეს არ იყოს მხოლოდ ის, რომ თქვენ ჩაწერთ ვიდეოს და ატვირთავთ, არამედ თან გექნებათ ინტერაქცია. ეს ინტერაქცია შეიძლება განხორციელდეს ვიდეო ჩოლებრივ ვიდეო ჩაწერით, ასე ვთქვათ, შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ აუდიო შესაძლებლობით, ან უბრალოდ სტუდენტს თუ არ აქვს ეს აუდიო და ვიდეო მოწყობილობაზე ხელმისაწვდომი, შეუძლია რომ მოგწეროთ ეს კითხვა და თქვენ ლაივ რეჟიმში, ასე ვთქვათ, უპასუხოთ ამ კითხვებს. Zoom-ის გამოყენებას რაც შეეხება Zoom-ი, ასევე შესაძლებლობას იძლევა, რომ თქვენ მაგალითად დიდი ჯგუფი დაყოთ პატარა ჯგუფებად და პატარა ჯგუფებში გააკეთოთ ეს აქტივობა, თუ ასეთი დაგჭირდებათ, და ასევე მნიშვნელოვანია, მაგალითად შეფასების კომპონენტში თუ თქვენ გქონდათ მაგალითად პრეზენტაციის ჩაბარება, ვთქვათ, პირველ შუალედური იყო პრეზენტაციის ფორმით, შეგიძლიათ რომ სტუდენტს თხოვოთ პრეზენტაციის მომზადება და შემდეგ უკვე Zoom-ის საშუალებით სტუდენტი შეძლებს რომ გაგიზიაროთ ეკრანი და ვთქვათ ამ პირობებში ჩაიბაროთ ეს ამქსით ჩაიბაროთ ეს პრეზენტაცია. აღნიშნული პრაქტიკა აქამდეც იყო, გარკვეული პროფესორები, ლექტორები ასე აკეთებდნენ და სტუდენტების მხრიდანაც მე ვიცი, რომ საკმაოდ დადებითი განწყობაა ამ მიმართულებით, ანუ მათთვისაც მოსახერხებელია, იმიტომ რომ სირთულეს დიდად არ წარმოადგენს ეს ჩვენს მიერ ნახსენები სამივე, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური გადაწყვეტა, ხო? ეს იყო ის, რის შესახებაც მინდოდა ძალიან მოკლედ მესაუბრა, ანუ როგორ შეიძლება რომ შერეული სწავლების მეთოდი გამოვიყენოთ აი ამ შექმნილ ვითარებაში, დისტანციური სწავლების პირობებში, და სიამოვნებით უპასუხებდი თქვენს კითხვებს, თუ კითხვები გაჩნდება. მოგესალმებით.